ეს იყო აჭარის ტელევიზიის რეპორტაჟი ამ თემაზე. ბატონმა ავთანდილმა თქვა, რომ მთელი უზენაესი საბჭოსთვის, ხო, ყიდულობდნენ ამ მანქანას. პერსონალიებისთვის კი არაო, ხო, საბჭოსთვის. საბჭოსთვის ყიდულობდნენ და დღეს ქსელში წერდნენ, რომ საბჭოსთვის თუ უნდოდოთ და ამდენი კოლექტივისთვის თუ უნდოდოთ ავტობუსი. ავტობუსი ეყიდათ მაშინა. ბატონი ავთანდილ ბერიძე უკვე დიდი ხანია, რაც მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა. ქოლგები, ეს არის მასთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო თემა. ჯერ მან შეიმუშავა რაღაც საინტერესო უკაცრავად. საინტერესო გრაფიკა, ეხა თქვენ ხედავთ როგორ აცილებენ მას ქოლგით. Როდესაც ის ახალი, მე მგონი არჩეული იყო ამ თანამდებობაზე, მან შემოიღო ესეთი გრაფიკი, რომ ცნობილია, ასე ვთქვათ, დამსახურებული აჭარლები საფლავზე უნდა ევლოთ მის თანამშრომლებს და ესე დადიოთ. Უნდა ევლოთ და შემდეგ უკვე ამ ქოლგებთან დაკავშირებით მას მოუწია კომენტარის გაკეთება კვირის პალიტრისთვის მიცემულ, ასე ვთქვათ, ინტერვიუში. მან განმარტა, რატომ არ უჭირავს თავად ქოლგა და რატომ უჭირავს ეს ქოლგა მის გვერდით მდგომ ადამიანს. საინტერესო ფრაგმენტია ამ ინტერვიუდან, რომ მე ვარ ბათუმელი, აქ ქოლგა არის ცხოვრების ატრიბუტი, აქაური ადამიანი როგორც წესი უქოლგოდ სახლიდან არ გადის, ასე ვარ მეცო. ეხლა აღარ მიწევს ქოლგის გამოყენება, მაგრამ როცა მიდიხარ კონფერენციაზე, წვიმიანი ამინდია და მანქანა გაჩერდა 100 მეტრში, ამოლუმპული ხომ არ შეხვალ დასასწრებად, ასეთ შემთხვევაში იძულებული ხარ ქოლგა დაიჭირო, რაც კაცრავად სარეკლამო